კომპანია მაიკროსოფტი ამატებს თავის კლავიატურაზე ახალ ღილაკს, რომელიც დაფუძნებული იქნება ხელოვნური ინტელექტის ბაზაზე. ეს არის პირველი მნიშვნელოვანი მსხვილი განახლება ვინდოუსის კლავიატურის ბოლო 30 წლის განმავლობაში. როგორც მაიკროსოფტის ოფიციალურ საინფორმაციო ბლოგში ვკითხულობთ, ამ ღილაკს, რომელიც ხელოვნურ ინტელექტზე იქნება დაფუძნებული, ეწოდება კოპილოტი. მისი ბაზა ძირითადად ეფუძნება კომპანია OpenAI-ს, რომელშიც თავად მაიკროსოფტი დაახლოებით 13 მილიარდი დოლარის ოდენობის ინვესტიცია ჩადო. OpenAI დღესდღეობით არის ყველაზე წარმატებული ხელოვნური ინტელექტის კომპანია, ხელოვნური ინტელექტის ბაზარის კომპანია, რომელმაც შექმნა დღეს ყველაზე პოპულარული ჩატბოტი, ChatGPT. როგორც აღნიშნავენ Microsoft-ში, ეს ღილაკიც ასევე იქნება დამხმარე ჩატბოტი, მომხმარებელს საშუალება ექნება ჰქონდეს კომუნიკაცია ხელოვნურ ინტელექტთან, რომელიც გასცემს მისთვის საინტერესო კითხვებზე პასუხს, საშუალებას მისცემს მომხმარებელს, რომ დაწეროს მაგალითად ელექტრონული ფოსტა და სხვა. აღსანიშნავია ის, რომ ძალიან მალე გამოჩნდება უკვე ეს ღილაკი სხვადასხვა პერსონალურ კომპიუტერებზე, PC-ზე, რომელსაც ამზადებს და შემდგომ ყიდის არაერთი კომპანია, ტექნოლოგიური კომპანია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. როგორც აღნიშნავენ Microsoft-ში, მათ მიაჩნიათ, რომ 2024 წელი, ეს იქნება ხელოვნური ინტელექტის წელი, განსაკუთრებით იმ კომპიუტერების, რომელშიც ჩაშენებული იქნება ხელოვნური ინტელექტი. აღსანიშნავია ის, რომ როგორც უკვე გითხარით, ეს არის პირველი განახლება ბოლო 30 წლის განმავლობაში ვინდოუსის კლავიატურის, მას შემდეგ რაც 1994 წელს ვინდოუსის კლავიატურას დაემატა ვინდოუსის სერჩის, ანუ იგივე ძიების კლავიატურა, და ის შემდგომ გამოჩნდა სხვადასხვა ტექნოლოგიური კომპანიების პერსონალურ კომპიუტერებსა და ნოუთბუქებში, როგორც არის კომპანია Dell, HP და Lenovo. აღსანიშნავია ის, რომ კომპანია Microsoft-მა ხელოვნური ინტელექტის შესახებ განახლება გამოაქვეყნა ელექტრონული მოწყობილობების გამოფენიდან ერთი კვირით ადრე. ეს არის გამოფენა, რომელიც ყოველწლიურად იმართება ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ტექნოლოგიური კომპანიები წარადგენენ სხვადასხვა სიახლეს. სავარაუდოდ წელს ძირითადად ეს იქნება ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული მოწყობილობებისა და ინსტრუმენტების გამოფენა, სადაც წარადგენენ სხვადასხვა კომპანიები მათ ტექნოლოგიურ სიახლეებს, რადგან გასულ წელს არაერთმა მსხვილმა კომპანიამ ჩადო ძალიან დიდი ინვესტიცია, სწორედაც რომ ხელოვნურ ინტელექტში, რათა ძალიან მალე ხელოვნური ინტელექტი გახდეს ადამიანის ყოველდღიურობა.